უგანონო თევზჭერის ფაქტზე ფაქტი გამოვლინდა გარდაბნის მუნიციპალიტეტში გარემოს დაცვითი დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ. ელექტროაპარატის გამოყენებით 2 კილოგრამი ხრამულის მოპოვების ფაქტზე ბრაკონიერთა ჯგუფი დააკავეს. ფაქტის სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს და მასალების შესაბამისი რეაგირებისთვის სამართალდამცავ ორგანოებს გადაეგზავნა. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის მიერ ბრაკონიერობის ფაქტზე გამოვლენილი იქნა ორი პიროვნება, რომლებიც თავის ქმედებებს ახორციელებდნენ გარდაბნის დაცულ ტერიტორიებზე, ეგრეთ წოდებული ელექტროშოკის აპარატით. აქვე მინდა დავამატო, ზედამხედველობის დეპარტამენტი კვლავაც გააგრძელებს ხსენებული ღონისძიების გატარებას.